კაცებო, ქალებს გაუფრთხილდით, გული ფიანდაზე გაუშალეთ, შუბზე გაჩენილი ნაოჭები ეზი მოფერებით წაუშალეთ. ქალებს შვლის ნუკრივით მოეკეცით, დარდი ხელის გულზე მოუტარეთ. ქალებს დაუეცეთ ქალობა და ბაღის ყვავილებით მოუარეთ. თორემ ქალის ძალა სხვა ძალაა, ქალი ათასჯერად გადაგაქცევს, ქალი აგატირებს, დაგაჩოქებს, წამოგაყენებს და კაცად გაქცევს. ხოდა ამ საუნჯეს გაუფრთხილდით, გული ფიანდაზად გადუშალეთ, უხმოდ გაჩენილი ნაოჭები,